تاسویقام سویر وازویده کتالتین مپینا که قنا بوزمس فنام زمتواره ولاب اراکوب دیگ میرتنه. لوقا رازیکاشول تا اجخس مسامه شویلیگو. ماماس پاول رازیکاشولس گانسا قطربیت قاره بیا. آگ امساخشی اون دست آلا ماس واشکات صبا. سامشابلس سیقارولی. شود از اکودا بیو پرست قاسانیدا ساکرتالس استوریس گانسا تیپربلی ام ببی. ცხოვრობამ ლუკა ბევრი ატარა. ხან თელავის სასულიერო სასწავლებელში ისწავლა, ხანაც თბილისის ორკლასიან სასწავლებელში. ბოლოს გორის საოსტატო სემინარიის კარებით შეაღო. იგი მონდომებული და თავისი თავის მიმართ მომთხოვნი იყო. შედეგიც მიუღია. როგორც თანამედროვენი იგონებენ, უთქვამს კიდეც, ამ პერიოდში ვიპოვე ჩემი თავიო. სიტყვა გადააგდე ერშია, სიტყვა, რა სიტყვა ეული, ტანჯულის გულის ნაცრემლი ვარმით ნავსების ნეული. ასე მოვიდა ვაჟა ქართულ პოეზიაში და შეუდგა ეკლიან გზას. რაზიკაშვილებს კალამი კარგად უჭრიდათ. პავლეც ნაკითხი იყო და ცდილობდა შვილებისათვის ყურადღება არ დაეკლო. შეუძლებელი მიეცა მათთვის. ამიტომაც კიდევ ორი პოეტი გაუზარდა სულმნათმა მოძღვარმა საქართველოს. ბაჩანა და თედო რაზიკაშვილები. 13-14 წლის ლუკას პირველად შეყვარებია თანატოლი გოგონა. მას რჩეულისათვის გრძნობა ვერ გაუმხელია იმის შიშით, ვაი თუ არ თანამიგრძნოსო. ამბობენ, ვაჟას ჩარგალში, დინარის გაღმა წაწალიც ჰყავდაო. ხშირად ვერ ხვდებოდნენ თურმე ერთმანეთს. გამოღმა მე ვარ გაღმით შენ, შუაზე მოდის მდინარე. ხიდი არ გვიძე წყალზე და ფიქრი უკლავს მოუთმინარე. არც რუსეთში გაუმართლა. გორის საოსტატო სემინარიის კურსდამთავრებულებს ჩაბარების უფლება არ ჰქონდათ უნივერსიტეტში. ამიტომაც თავისუფალ მსმენელად სწავლობდა. იგი გატარებულ წლებს ვაჟა ფრიად უნაყოფოსა და მტანჯულს უწოდებდა. საქართველოში დაბრუნებისთანავე მასწავლებლობა დაიწყო. ერთმშვენიერ დღეს სოფელ ოთარაშენში ამილახვარანთ ოჯახში რეპეტიტორობისას ვაჟამ გაიცნო სულიერად დახვეწილი და გარეგნული სილამაზით გამორჩეული დაქვრივებული ეკატერინე კეკე ნებიერიძე. მალე ერთმანეთი შეუყვარდათ. ვაჟა იღებს გადაწყვეტილებას. მის ურყეობაში დარწმუნებული და მამასა და ძმებს ატყობინებს დახვდნენ ცხეთაში სიძე პატარძალს. სიმშვიდე და სიხარული სუფევდა ახალ ოჯახში. კეკეს კარგი ხასიათი ჰქონია, მარჯოქალიც ყოფილა. თუ ვაჟა გაბრაზდებოდა, ის გამოიქცეოდა და ყელზე შემოეხოოდა თურმე. ოთხი შვილი ეყოლათ, მეხუთე ვეღარ გაჩნდა. კეკე ვერ გადაარჩინეს. სიმძიმე აეწია და შვილი მოსწყდომოდა მუცელში. ვაჟა არ შესწრებია ამ ტრაგედიას, დასთან ყოფილა ყვარელში. მთელი ცხოვრება თავს იდანაშაულებდა, რომ მას ვერ მიეშველა, შინ დაბრუნებულს ფანტურზე დაუმღერებია. იას უთხარი ტურფასა, ოვა და შეჭამს ჭიაო, მაგრამ მოხდენით ლამაზო თავი რომ აგიღიაო. იასავის ლამაზი და კოხტაქალი, ასე მიაბარა გამჩენს და მასთან ერთად დაიტირა სიყვარულიც. მიზავ შენ გებარებოდეს, ეს ჩემი ტურფა იაო, შენ უპატრონე მშობლე როგორაც შენიზნიაო. ვაჟა ცხოვრებას კვლავ აგრძელებს. მართალია უჭირს, მაგრამ მაინც მასწავლებლობს, წერს, აქვეყნებს, ბეჭდავს, თანამშრომლობს ქართველთა შორის წერაკითხვის გამავრცელებელ საზოგადოებასთან. მძიმე შრომით გააქვს დღეები. აკიო თქვამს კიდეც, თუ ეს მიწა არ ავჩიჩქნე და პური არ მოვიყვანე, ყველანი მშიმრები დავიხოცებით, რადგან ჩემი პოეტობა წერილობა ნავთის, მარილის ფუძვლებს მაძლევსო. ამის მიუხედავად არავიწყდება მთავარზე ფიქრი. ხარს უგევარ ნაიალაღარს, რქით მიწასავჩვე ბუბუნებ. ღმერთო, სამშობლო მიცოცხლე, მძინარეც ამას ვთუდუნებ. ახლობლების დაძალებით ვაჟას მეორე ცოლი შეურთავს. ოჯახის მოვლოპატრონობა, შვილებს კი ქალის ხელი აკლდათ. ნინო იგივე თამარდიდება შვილი, სოფელ ხორხიდან ყოფილა. როგორც ყველა მთიულქალს, მასეც ბევრი სამუშაო ჰქონია ოჯახში, მაგრამ მაინც ღარიბები იყვნენ. ერთხელ გაბრაზებულ თამარს უთქვამს: რა არის კაცო, ცოლშულ მშიერ ტიტული ყავს, შინ არაფერი გაქვს, ყველაფერი თავდება, შენ კი ზიხარ ჩხაბნი და სულ ჩხაბნიო. ელოდა რომ ვაჟა გაუჯავრდებოდა. თავისი ნათქვამის თვითონვე შეშინებია, მაგრამ გაუცინია პოეტს და უპასუხნია: ეს შესაწყალო, უსწავლელი ხარ და რა გითხრა, ნასწავლი რომ იყო, მაგ სიტყვებს არ გაპატიებდიო. ცხოვრება თავისი გზით მიდიოდა, ჭირდა წუთი სოფელში ყოფნა, ძიმე ხოდრის გაძლებითა და დათმენით მაგალი საძლებდა გაჭირებულ ქართველებს. ღმერთო მიიღე ვედრება, ეს ჩემი სათხოვარია, არ დამეკარგოს გულიდან მე შენი სახსოვარია. გულსნუ გამიტეხ ტანჯვაში, მამყოფე შეუდრ კელადა, ხიზლობდე მუდამ ზავიხო დაჩაგრულების მსვლელადა.
განსხვავებული ადამიანი იყო ვაჟა პოეტური შემოქმედების წუთებში. შეძლო შუა მინდვრიდან გაქცეულიყო. შინ დაბრუნებულიყო და სულ მოუთქმენლად ეწერა. წერდა ცეცხლის შუქზე. ცეცხლფარეშად კი საყვარელი შვილი გულქანი ჰყავდა, რადგან ავთის ფული ხშირად არ ჰქონდათ. ვაჟას ნაწერები იბეჭდებოდა დროებაში, კვალში, თეატრში, ივერიაში. მამის სულიერ მემკვიდრეს, ჯერ კიდევ გოგონას, გულქანს, ისეთი ლექსი გამოუთქვამს, რომ თავისი უბლობა, წყემსობა ორ სამ სიტყვაში ჩაუხატავს. მამას მოსწონებია ეს ლექსი და შვილისთვის უკოცნია. შენა მყანდიო უთქვამს. ასე ეხლა ქართულმა პოეზიამ ვაჟას ხელიდან გამოსული კიდევ ერთი შედევრი. რამ შემქმნა ადამიანად, რატომ არ მოვედი წვიმადა, რომ ყოფილიყავ მუდამ ღრუბელთ გულმკერდის მძივადა. პოეტის სურვილი, ეხლა შეცვლილი სამყარო, თავისთავად დიდია. ხოლო მადლის სამსახურისა და სიკეთის სადარაჯოზე დგომის უნარი, გონების ფართო დიაპაზონი და აზროვნების მასშტაბურობა ის გენიალურობაზე მეტყოლებს. ქართულ სიტყვას ბევრი ოსტატი ყოლია, თუმცა ვაჟესნაირი თითოეულობა. აკი რეალურად შეაფასე ილიამ, როცა მისი პოემა მოხოცის ნათქვამი წაიკითხა. არა, ჩვენ ძველებმა ახლა კალამი უნდა ძირს დავსდოთ, გზა ვაჟეს უნდა დავთვოთ. საინტერესო იყო ილიასა და ვაჟას ურთიერთობაც. დაძაბული, მოსიყვარული, მოწიწებული, დამეგობრებული. აი ის რითაც შეიძლება შევაფასოთ მათი ნაცნობობა. ძმური სიყვარულით გამოეთხოვა მთის არწივი ევრის სულიერ მოძღვარს და მტრების გასაგონათქვა, რომ ილია ვერ მოკლეს, რომ მას იდეური მემკვიდრეები ჰყავდა და მათ შორის ერთ-ერთი იყო თვითონაც. რთული იყო თვითდამკვიდრების გზა ქართულ პოეზიაში ბუმბერაზი პოეტების გვერდით. ქართული პოეზიის ბულბულმა ენა დაუწუნა მას. ენას გიწუნებ შაველომ, გოსანო მაღამთისაო, თუმც კი გვითესავ მარგალიც მკითხველიც იმას პისავ. აკაკიმ ეს ლექსიც ქართული სალიტერატურო ენის დაცვის მიზნით გამოაქვეყნა. ვაჟამ დაგვიანებით, მაგრამ მაინც გასაკარგად მოფიქრებული პასუხი, სათაურიც შესაფერისი იყო. დაგვიანებული პასუხი აკაკის. იგი ნაწერის უარგისობას შავური წარმოშობით ხსნიდა. მთის კილოს კი ლომს ადარებდა ქალის სინაზე რომ არ უხდება, ბოლოს კი ეს უთხრა. გულს მისვენია ხატა და ენა მთისა და ბარისა, მე არც ერთ კილოს არ ვწუნობ თუა ქართული გვარისა. ვაჟა ამ შემთხვევის გამო მორიგებული იყო აკაკისთან ურთიერთობისას, მაგრამ როცა იგი აკაკის იუბილეზე მოვიდა და პირდაპირ სცენაზე აიჭრა, საოცარი სიტყვები უძღვნა მას. სამშობლოს სამსახურისთვის ჩანგი გიკურთხოს ზენამა. თვალცრემლიანი იდგა თურმე საზოგადოების წინაშე ორი უძლიერესი პოეტი. დარბაზი ლამის დანგრეულა ტაშითა და ოვაციით. ეს იყო საუკუნის ულამაზესი წუთი, ქართული პოეზიისა და დიდსულოვნების ზეიმი. ვაჟას ყოველი წუთი ძვირფასად მიაჩნდა. უყვარდა ადამიანები და გულს ტკენდა უსამართლობა. ეტრფოდა ბუნებას, თავს მის განუყოფელ ნაწილად მიიჩნევდა. ბუნება ბრძანებელია, იგი მონაა თავისა. როცა ვაჟაზე ფიქრობ, ხანშულის ნუკრის ჩივილი გესმის. დავდივარ და შევსტერი ხეებს, მთასა და კლდეებს, დავსტერი წყალსა და ბალახს, მაგრამ ჩემთვის დედა არ ჩნდება. თუ გამაჩინე უფალო, დიდი დღე რა დარმამეო. ვაჟა ხანთის წყაროა, მადლის ქმნა რომ სწორია. ზოგჯერ მდუმარე მთების მოლოდინია ქვეყნის ბედზე რომ დაფიქრებულან. იგია პირიმზე კლდის თავზე, ტანჯული ქვეყნის ოცნება და ცხოვრებისგან დაბრიყვებული, ერთდროს მუხლმაგარი და ლეგაჩოხიანი მგელი ტოტია, მოძმეთაგან შესაჭმელად გამეტებული და მაინც ვერ არქმევ საბოლოოდ სახელს, ვინ არის ვაჟა, ალბათ ფენომენია. მაშინ წავიდა ამ ქვეყნიდან, როცა ყველაზე მეტად შეეძლო ბევრი რამ ეკეთებინა. უთქვამს კიდეც, ძვლის ვიშოვე ორიოდე გროში, რომ უკეთესად ვწერო და ვიცხოვრო, მაგრამ ვეღარ ცავწერ და ფულიც ოხრად მრჩებაო. არწივი ვნახე დაჭრილი, ყვავყორნებს ეომებოდა, ეცა და ბეჩავს ადგომა, მაგრამ ვეღარ ადგებოდა. ძიმე სნეულებით შეპყრობილს არც დაუწუწუნია. თბილისში წმინდა ნინოს ლაზარეთში თავისი მეგობრებისათვის შეუჩივლია. თაში წამიყვანეთ, იქ კარგი ჰაერია და აუცილებლად მორჩებიო. ექიმებს გადაადგილება აუკრძალავთ. ბოლოს მთის წყარო და ბალახები უნატრია ლაღმთაში გაზრდილ ვაშკაც. ბალახები მთაწმინდიდან ჩამოუტანიათ, იატაკზე მიმოუფანტავთ, ზედ დაუწვენიათ. ასე აღესრულა ქართული პოეზიის არწივი, თუმცა თავისი ზეციურ მამასთან მივიდა. თოვლად ქცეულსა გულშია ცეცხლად იმედი მრჩებოდა, რომ ისევ ჩემი სიკვდილის სიცოცხლედ გარდიქცეოდა და განახლებულ ბუნებას ხელყურად მოეხვეოდა. ადამიანებს ბევრჯერ გვითხრა ის, რაც კლდემ მხოლოდ ერთხელ თქვა: გიყვარდეთ კაცნო ერთმანეთი.